და ყველგან გაისმოდა ერთადერთი მოთხოვნა, რომ მიწა არ უნდა გაიყიდოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა უცხოელებზე. Და იგივე მოხდა თბილისში. Ამიტომ ახლა ხელისუფლება, როდესაც საუბრობს, ახლა მე ოხანაშვილს უსმენდი და განსაკუთრებული სტატუსი უნდა ჩავწეროთო და ეს არ არის ქართული ხალხის მოთხოვნა, რომ განსაკუთრებული სტატუსი ისედაც აქვს მიწას. Ანუ ეს არ მოუთხოვია ქართულ ხალხს, რომ აი ეს ჩაგვიწერეთ იქ განსაკუთრებული სტატუსი მხოლოდ. Მე ახლა ორგანულ კანონზე როდესაც არის აპელირება. 6 თვე არიან პარლამენტში, ამ 6 თვის განმავლობაში შეეძლოთ მას ორგანული კანონიც მიეღოთ, ბურთიც მათია, მოედანიც, იმიტომ რომ ნაცმოძრაობას არავითარი ძალა არ აქვს პარლამენტში. მომზადებულია კანონპროექტი, აგრარულ კომიტეტში დევს, ჯერ წინა მოწვევის პარლამენტში უნდა მოხდარიყო ამის მიღება. Ну, кай, არ მოხდა 6 თვის განმავლობაში ხო შეიძლება აი ამის მიღება. Ара, რასაც გვეუბნებიან, ის მაინც გააკეთონ, მაგრამ ჩვენი მოთხოვნა საზოგადოების ქართული ხალხის არის, რომ ჩაიწეროს კონსტიტუციაში მით უმეტეს ასეთი ჩანაწერი არსებობს ბოსნია-ჰერცეგოვინა, საბერძნეთი, სომხეთი და ბევრი ქვეყნის კონსტიტუციებში არის ასეთი ჩანაწერი. როდესაც საზღვრების დემარკაცია არის მომხდარი, როდესაც სოციალური ფონი მძიმეა, როდესაც 300,000 ტოლვილი ყავს, როდესაც ოკუპირებული არის ტერიტორია, ამ დროს როგორ შეიძლება, როდესაც ჩვენ ყიდი, ეხლა შეიძლება მიწების გაყიდვა ბოლოს და ბოლოს დააყენონ საშველი, იმიტომ რომ თუ გაიყიდება ეს მიწები, მე გინდა მიიღო და მე ნუ მიიღებ. ბატონ ნიკოლოზ, გასაგებია, რაც შეეხება კონსტიტუციას, იმ პროექტს, რომელიც არსებობს, ვიდრე მას დაემატება ჩანაწერი მიწის შესახებ. ივანიშვილის წესდებაო, ბატონი გიორგი გუგავა ამბობს, ასეთია ეს დოკუმენტი. თლათ ასე ვერ დავარქვი, იმიტომ რომ ეხა მაგალითად ეხა იყო აქ ჩანაწერებზე საუბარი, აი მე ოცნების დეპუტატს მინდა გამოეხმაურა, რომ აი ყველაფერი ხო არ ჩაიწერებაო, კაცო, იმ კონსტიტუციაში თვედალოცილებო გენდერული თანასწორობა ჩაწერეთ და ეხა რა გახთა თუ მიწასთან დაკავშირებით ჩაწეროთ რაღაც, ეხა საქართველოში რა პრობლემა არის, ეხა ერთადერთი ეს სოროს ის მერ დაფინანსებული არასამთავრობები იღებენ ყველაფერს, რომ ვითომ ქალთა უფლებები იღება და ესე არ არის. თუ გენდერული უფლებებზე ჩანაწერი გაკეთდა, რატო არ შეიძლება სხვა ჩანაწერიც გაკეთდეს? მაგრამ ერთი რამე, ახლა მე ერთ რამეში დავეთანხმები, აი მაგალითად პრეზიდენტთან დაკავშირებით, ჯერ კიდე 2010 წელს, როდესაც სააკაშვილი იღებდა კონსტიტუციას, მაშინაც კი ვენეციის კომისიას ჰქონდა ესეთი პოზიცია, რომ პრეზიდენტის უფლებამოსილებები იმ კონსტიტუციით, რომელიც მაშინ იღებოდა, უნდა შეზღუდულიყო, ვინაიდან ფაქტურა ჩვენ მივდიოდით მაშინაც უკვე საპარლამენტო მართველობისაკენ. მაშინაც იყო ეს პოზიცია, მაგრამ სააკაშვილმა განცხადება გააკეთა, ჩვენო უამრავი გამოწვევების წინაშე ვართო და პრეზიდენტის უფლებამოსილებებს ვერ შევზღუდავთო. ეხლაც იგივე ვენეციის კომისიამაც ასეთი პოზიცია დააფიქსირა და ეს ვენეციის კომისიის პოზიციაც არის, ხა გამოითქვა პოზიცია, რომ ქართველმა ხალხმა პრეზიდენტთან დაკავშირებით, ანუ რომ არ უნდა იქნას, ესე იგი ის არჩეული არაპირდაპირი. თქვენი პოზიცია როგორია? აი ამაზე იყო შეშფოთება. იქ აი ხა მე სახალხო შეკრებები, როდესაც იყო, ამაზე არ ყოფილა პირიქით, ხალხი ითხოვდა საპრეზიდენტო ინსტიტუტის გაუქმებასაც კი, მაგრამ მე ხა ამას არ ვიზიარებ. ჩემი პოზიცია ეს არის, ყოლაკლევით გამოკითხვით საზოგადოების უმეტესობის სურვილია, რომ თავად აირჩიოს პრეზიდენტი. არა, ხა ეს არის ქვეყნის საჯარო განხილვების დროს სხვა შთაბეჭდილება დაგჭირთ? ხა იცით რა არის, ხა ეს ვისი გამოკვლევებია გააჩნია? ხა თუ ჩვენ მივდივართ საპარლამენტო მართლობისკენ და მივდივართ აქითკენ, ხო, ამ კონსტიტუციით, მაშინ რა თქმა უნდა პრეზიდენტი უნდა მოხდეს არაპირდაპირი წესით არჩევა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ეხა პრემიერ-მინისტრი აირჩიოს პარლამენტმა და პრეზიდენტი აირჩიოს ქართველმა ხალხმა? ეს არის აღრევა. ბატონ ლადოს რა პოზიცია აქვს? მას შეშტაბეჭდილება დარჩა საყოველთაო განხილვების დროს. მოდით ყველას მოვიმოთ. ამაში ვეთანხმები მე ხელისუფლებას, ამ საკითხში ვეთანხმები, რომ პრეზიდენტი მართლაც არაპირდაპირი წესით უნდა იქნას არჩეული. ლადო, თქვენ როგორი პოზიცია გაქვთ აი ამ საყოველთაო განხილვება რა შეშტაბეჭდილება დაგიტოვათ, რომ საზოგადოების განწყობა უფრო რისკენ იხრება?